მოგესალმებით, მე ვირფასო ტელემახურებლებო და რადიომსმენელებო, ეთერში გაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც წარუძღვები მე ნიკოლოზ ჟავანაძე. Როგორც ჩანს, ქვეყანაში მთავრდება კოჰაბიტაციის პროცესი და ახლა ხანს უკვე პროკურატურამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ იმ ტელევიზიიდან, რომლიდანაც მოედინებოდა ღვარძლი, ბოღმა, ეკლესიის ქრისტეს შეურაცხყოფა, საქართველოს წინააღმდეგ კონკრეტულად გადადგმული ნაბიჯები, ბრალი იქნა წაყენებული აი ამ კონკრეტულად ამ ტელეკომპანიის დირექტორის ნიკა გვარამიას მიმართ. Ეს არის, მე მგონი, პოზიტიური ნაბიჯი, იმიტომ რომ ყველა დამნაშავე უნდა დაისაჯოს. Და აი ხა გუშინ იყო 8 აგვისტო და ეს ადამიანები, ნაცმოძრაობა და მისი სატელიტი ტელევიზიები, როდესაც აქამდე თვალში ნაცარს გვაყრიდნენ და ამბობდნენ, რომ ჩვენ ვართ რაღაც დასავლური ძალა, თვითონ ჩამოიხსნეს გუშინ ნიღაბი სააკაშვილმა და მისმა ხროვამ, როდესაც თქვეს, რომ ისინი არავითარი დასავლური ძალა არ არიან. Მაგალითად, სარკოზი ჯამბაზაც მოიხსენია სააკაშვილმა, მერკელი, რა ვიცი, რაღაცა ათასგვარი რაღაც ეპიტეტები იხმარა, სტრასბურგის სასამართლო ხო რაღაცა ბიძინა ივანიშვილის კანტორად იქნა ნახსენებული, როგორც გვარამიას, ასევე სააკაშვილის მიერ, და ჩდება კითხვა, მაშინ ეს ხალხი პროდასავლურს რატო უწოდებს თავისთავად? Თუ ისინი ევროპულ ლიდერებს, ევროპელ ლიდერებს უპირისპირდებიან, ევროპულ ინსტიტუტებს უპირისპირდებიან, მაშინ ჩამოხსნან ამ ხალხმა აი მთავრობის სახთან პარლამენტარო აქვს ჩამოკიდული სურათები ნატოსის, აფრანგეთის, ინგლისის დროშები და სვასტიკიანი დროშები დაკიდონ. ის უფრო შეეფერებათ, იმიტომ რომ ისინი ცივილიზებულ სამყაროს, ქართულ სამყაროს უპირისპირდებიან და თვლიან, რომ მათ გარდა არავინ არ არის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამ აი ეს კოჰაბიტაციის დასრულებისკენ გადადგმული ნაბიჯები ბოლომდე უნდა მიიყვანოს და ყველა ის ნაძირალად ადამიანი, რომელმაც 21 ივნის სახელმწიფო გადატრიალებაში შეიტანა წვლილი, დაისაჯოს. და პრინციპში გვარამიასთან ერთად ის ხალხი, ვინც ბრალი წესს უნდა წაეყენოს, მივიდა თავისი ფეხით პროკურატურასა და პროკურატურა თუ ისე არ გაუშვებს ამ ხალხს და მართლა დააჯილდოებს მორიგი ბრალდებებითაც კარგი იქნება. Და ის 8 აგვისტო, რომელიც გუშინ იყო და ჩვენ კიდევ ერთხელ გავიხსენეთ ჩვენი გმირები, სწორედ აი ამ 8 აგვისტოსთან დაკავშირებითაც აუცილებლად უნდა ჩატარდეს გამოძიება, ვინაიდან მე ვფიქრობ, რომ აი ის რაც ქვეყანას მოუტანა სააკაშვილმა და კონკრეტულად აი ამ ტერიტორიების დაკარგვა, ესეც გარკვეულწილად გამოსაძიებელია. ის რომ ოკუპანტია რუსეთი, ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენი დამნაშავეები არ დავსაჯოთ. Ჩვენ დღეს გვექნება, მეგობრებო, მრავალ თემაზე საუბარი და გვექნება საუბარი ადამიანთან, რომელიც პრინციპში ქართულ ტელესივრცეში არც თუ ისე ხშირად ჩანს. ამ ადამიანს 64 წელი შეუსრულდა 5 აგვისტოს. დავით გიორგობიანი არის ნამდვილად ჩვენი ქართული კინოს ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავი. Და ეს ადამიანი არის პიროვნება, რომელიც ჩვენ ძირითადად გვახსოვს მონანიებიდან, მინდა რომ სურათებიც ვაჩვენოთ პროდიუსერებს, ხო? და უამრავი ფილმი დაგვამახსოვრა მან თავი, რომელიცაც რეალურად ჩვენ დღეს ვიწონებ თავს. ეს დაიწყო რა მან რუსთავის თეატრიდან თავისი მოღვაწეობა, შემდგომ მიიღო არაერთ ფილმში მონაწილეობა, სახლი ლესნიაზე, ესე იგი მეფე ფარნავაზი, დიმიტრი მეორე, ციგნი ფიცისა, ვამეხი მოდის და აგრეთვე ბოლოს ახლა ხანს მან ძალიან შთამბეჭდავი როლი ითამაშა 40 სერიან ფილმში სტალინი ლაივი. ასევე ის მონაწილეობდა რუსულ ფილმებში, მაგალითად როგორ ის არის გზელი გზა ლაბირინთში, მექანიკოს გავრილოვის საყვარელი ქალი, ეტიუდები რუბელზე, ანიდა ფანი, რუსული კიდობანი, კაგებეს მოკინგში, დახარჯული საგანძური ზებნაში, სამურაის აღსარება. Და პრინციპში გარდა ამისა ბატონი დავითი ასევე ცნობილია იმით, რომ ის მონაწილეობს და გადაღებული აქვს ფილმები უამრავ ქრისტიანულ რაღაც სიწმინდეებთან დაკავშირებით და თავად ბატონი დავითი გარდა იმისა, რომ არის დიდი მსახიობი, არის ერთ-ერთი ტელეკომპანია სამეფო არქის დამფუძნებელი, მანამდე ხარისხის არქიდან მას მიყავდა გადაცემები, რომელიც სწორედ აი ქრისტიანულ მოძღვრებას სიწმინდეებს ეხებოდა. Მაგრამ ყველაზე გამორჩეული მაინც არის ჩვენთვის მონანიება, რომელიც არის უკვდავი ქმნილება, რომელშიც მასთან ერთად ბევრმა დიდმა ცნობილმა მსახიობმა მიიღო მონაწილეობა. ბატონო ვარლამ, განა მე ჩემი მხატვრობით ან თქვენი მეცადინეობით გავანათლებთ ხალხს, რომელმაც ვეფხისტყაოსანი იცოდა საპირად.
Eri შეიძლება განათლოს მისმა სულიერმა მოძღვარმა. Ზნეობრივმა გმირმა. Მე აი დასაწყისში ვახსენე, რომ მან ბატონმა დავითმა ითამაშა სტალინ ლაივში 40 სერიან ფილმში და მე მინდა თქვენ გითხრათ, რომ თქვენ შეგიძლიათ ეს ფილმი ნახოთ YouTube არხზე, აკრიფოთ სტალინ ლაივ რუსულად და შემდგომ ლათინური ასოებით და ნახავთ, რომ ეს მართლაც შესანიშნავი ფილმია და აი ნამდვილი სტალინია წარმოსახული და მე მინდა ფრაგმენტი შემოგთავაზოთ აი ამ ფილმიდან. Наш народ не для того положил миллионы жизней и построил великое государство, чтобы такие засранцы, как вы, развалили его. В начале марта состоятся выборы Верховный Совет СССР. Так вот, вас всех там не будет. За этот месяц вы расписались в своей несостоятельности. Вы поставили под угрозу целостность страны. И все должны идти. Более того, я думаю, что в скором времени вас всех будут судить. Тех ეს არის, მე მგონი, ისტორიული კადრი, სწორედ ამიტომ ამოჭერი, მართლაც სტალინის შემდგომ ამ ადამიანებმა დაანგრიეს პერიას დახვრეტის შემდგომ საბჭოთა კავშირი ხრუშოვმა, მალენკოვმა და სხვებმა და მე ვფიქრობ, რომ აი თუ ნახავთ ამ ფილმს, ძალიან ისიამოვნებთ. Და სამწუხაროდ ერთი რამე არის, ქართველებს ერთი ძალიან ცუდი თვისება აქვს. ჩვენ დიდი ადამიანები ბევრი ყავს გარშემო და აი ამ დიდ ადამიანები ჩვენ გვიყვარს, როდესაც ისინი მიდიან ამ ქვეყნიდან და მე ვამკობთ მათ რაღაც თბილი სიტყვებით და ვერც კი ვამჩნევთ, რომ ეს დიდი ადამიანები ჩვენს გარშემო კიდევ არიან და მათ სათანადო პატივისცემა და დაფასება ჭირდება და ასეთი დიდი ადამიანი არის ბატონად ნამდვილად დავით გიორგობიანი, უდიდესი მსახიობი და გარდა იმისა, რომ ეს ადამიანი დიდი მსახიობია, დიდი პიროვნებაა, იმიტომ რომ ის მთელი თავის ცხოვრება აი ამ კინო თავისი ვარსკვლავური რაღაცა წარსული შემდგომ მთელ თავის ცხოვრებას უძღვნის ეკლესიას, ქრისტეს სიყვარულს და ამიტომაც ქართველ ხალხს ის უყვარს. მოგესალმებით ბატონო დავით. Მე ნამდვილად მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ, რომ თქვენნაირი ადამიანი არის ჩემსთან სტუმრად, უამრავი ადამიანი მყავს სტუმრად, მაგრამ თქვენ განსაკუთრებით მაქვს თქვენს მიმართ ცნობები, იმიტომ რომ აი მე არ ვიცი, ენით ვერ აღწერ მართლაც, რომ ძალიან დიდი კვალი დატოვეთ თქვენ ქართულ კინოხელოვნებაში და პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ დაბადების დღე, დაგვიანებ 5 აგვისტოს იყოს 64 წლის შესვლა, იმედია რომ კიდევ უამრავი ფილმით დაგვატყობთ, იმიტომ რომ მართალია ქართული კინო ინდუსტრია არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში, მაგრამ თქვენ ვიცი რომ რუსეთში უამრავი ფილმებში იღებთ მონაწილეობას და იმედია რომ სხვათაშორის ეხლახანს ბიძინა ივანიშვილმა თქვა რომ რაღაცა ამ კინოსთან დაკავშირებით უნდა მივიღოს ზომებიო და კარგი იქნება თუ თქვენ აი ამ ფილმებში რომელსაც გადაიღებენ მონაწილეობას მიიღებთ. როგორ გძანდებით აი მაყურებელს აინტერესებს, იმიტომ რომ თქვენი შესახებ ბევრი ინფორმაცია არ არსებობს და აი როგორ ახართ, რა საქმიანობთ ამჟამად და აი მოკლედ რო გითხრათ. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, დიდი მადლობა ესეთი სიტყვებისათვის. მივესალმები ჩემს საყვარელ ტელემაყურებლებს, მშვიდობა თქვენ და ჩემო დანო და ძმანო. რა გითხრათ, რა საპირველია, კინო საბჭოთა პერიოდში უფრო მეტად ცდილობდა წარმოეჩინა სიმართლე ეკრანზე. რამდენადაც რელიგია იყო აგრძანული და დევნილი, ხელოვანი ხალხი ცდილობდა მთელი თავისი ენერგია, ნიჭი და უნარი გადაეტანა ესე ალეგორიული სახით კინოენაზე, აემეტყველებინა ასე თქვა სიმართლე. და ამას ახერხებდნენ სხვათაშორის. ისმის კითხვა, აბა დღეს რატომ ხდება ესე ძნელი, ისეთი მაღალმხატვრული ფილმების გადაღება, როგორსაც ახერხებდნენ ურჯულობის თუ უზნეობის, უზნეობა არ იყო მაშინ, ურჯულობა მეტად იყო, ხო? რწმენის ასე ვთქვათ დევნა მიდიოდა. ალბათ რატო ხდება, იცით? მაშინ ზნეობა ჰქონდა უფრო მეტი ადამიანს.
და აქედან გამომდინარე მადლიც მეტი ქონდა. Თუ ზნეობრივი არის პიროვნება, საღვთო მადლი მასთან მაინც დავანებული არის. სხვადასხვაურის მინდა შეგახსენოთ, რომ აი შვიდი მსოფლიო კრების ერთ-ერთი კანონი წმინდა მამათა. ესეთ რამეს ამბობს. Აი დაუკვირდით როგორი საინტერესო რამ არის. Ვისაც ეგონოსო რომ საღმრთო მადლის გარეშე რაიმე სიკეთის გაკეთება შესაძლებელ არს და იყოს შეჩვენებული. წარმოგიდგენიათ, ერთი შეხედვით ვიღაც გაუთვითცნობიერებ ადამიანს და ურწმუნოს თუ ნაკლებ ურწმუნოს გაუჩნდება ესეთი აზრი რომ ეს რამ კაცრი განაჩენი არის. Არა და რა გამოდის? Როგორც ქრისტე გვასწავლის სახარებაში თვინიერ ჩემსა არა ძალგიც ყოფად არცა ერთი. Გვაქვს ნათქვამი. ბატონო და იცით რა მაინტერესებს? ახლა თქვენ მიიღებდით მონაწილეობას ისეთ ისტორიულ პატრიოტულ ფილმებში, როგორიც არის მეფე ფარნავაზი, დიმიტრი მეორე, სიგნი ფიცისა. თავისთავად ახლა მონანიებას პრინციპში არ ახლოს არის ამ ყველაფერთან და იგივე სტალინიცშიც არის რაღაც პატრიოტული, რაღაც გარკვეული მიმდინარეობა და აი რა მაინტერესებს? ძირითადად აი პატრიოტული ფილმები, გიორგი სააკაძე, ბაში აჩუკი, რა ვიცი მე, უამრავი ფილმი, რომელიც ა დიდო სტატის მარჯვენა. ყველა აი პატრიოტულ გზნობებზე, პატრიოტულ ნოტაზე აი ეს ფილმები, რომელიც არის გადაღებული, აი შეიქმნა იმ პერიოდში, თქვენ რო ახსენებთ, მუჯულობის პერიოდში, როდესაც ეკლესია იდევნებოდა. Და აი ხათ კაცი ხედავთ, აი გიორგი სააკაძეს, რომელიც აი მაშინ შეიქმნა, სწორედ აი კომუნისტების ეპოქაში. სტალინის დაკვეთით იყო ეს ფილმი და აი რა ფენო ეს ხალხი, ვინც აი ხათ ბოდიში და აი პოლიტიკურ ავანსცენაზია, აი მიწაში როდებს ამ კომუნისტებს, აი კომუნისტების დროს შეიქმნა ეს ფილმები და მაინტერესებს რა ფენომენი არის. აქ ახლა არც სტალინზია ამ გიორგი სააკაძეზე ლაპარაკი, არც ბაში აჩუკშია სტალინზე ლაპარაკი და ლენინზე და კომკავშირზე და პარტიაზე და არც ისტორიულ ფილმებში. აქ არის ქართულ სულზე, ქართულ უძლეველ ენერგიაზე და აი რატომ ხდება ის, რომ მაშინა ესე შეღაღადებდნენ და ეფერებოდნენ აი ყველაფერ ქართულს და დღეს ნარკოტიკები, ესე იგი ყველაფერი უკეთურობა იღება, ყველაფერი ხოდო პატრიოტიზმის გარდა. აი რა ფენო თქვენ რით იხსნით ამ ყველაფერს? აი მე ვერ პოვე ახსნა ამ ყველაფერს. ხლა ორი სიტყვით თუ ვიტყვი? Არა, ორი სიტყვით და სამი მეტითაც ვიტყვი. წინასწარ მეტყველებაზე ხო არ ნათქვამი? წინასწარ მეტყველება არის მორწმუნეთათვის და არაურწმუნოთათვის. ამიტომ კი არ ნათქვამი, რომ საქართველოს ჯერ დაეცემა. ლაზარესავით აყროლდება, ლაზარე იყო ქრისტეს მეგობარი. ჩვენც მეგობარი ვართ უფლის არა, ღვთისმშობლის წინხდომილობით გამხდარნი. მაგრამ ჩვენ ჩვენი სიამაყის გამო და უჩემოდ ვინიმღერეთას პოლიტიკის გამო ქართველს ხო ეგეთი ხასიათი, რომ ესე თვითონ არის ყველაფერი, ხო? რაც ღმერთმა მისცა სიკეთე, ძალა, მადლი, ტალანტი, ადრე უფალს ადიდებდნენ ამით. ეხლა კი რაც მოგვეცა, ამით საკუთარი თავის დიდება მიდის. ადამიანები ადიდებენ ერთმანეთს და უხილავი უფალი, რომლის საქმეები ხილულად მიდის ჩვენ ცხოვრებაში, არის დავიწყებული და მიჩქმალული, ესე რომ ვთქვა. და ეს დაცემა სწორედ ამ ამაყ და ამ პარტაულ დამოკიდებულებას მოყვა ძირითადად. და როდესაც უფალი გაძლევს შანსს, რომ მიხვდერო შენ, არ უნდა ყელყელაობდე და არ უნდა იკვეხნიდე არაფრით. სახარებაში წერია, ვინც იკვეხნოს და იკვეხნოს უფლით. ძველ ქართული სიტყვა, ვინც იქადის და იქადოს უფლით. აი ეს ჩვენ არ გაგვაჩნია ეს თვისება ჯერჯერობით. და როდესაც ჩვენ მივხვდებით, რომ ისე დაეცემა საქართველო ბოლომდე, რომ იქით უკვე წამოდგომა გეგონება, რომ აღარცა შესაძლებელი, აი საღვთო მადლი ჩემო ნიკოლოზ მოდის მხოლოდ სიმდაბლით გაკეთებულ მოქმედებებს. არა, მე ვფიქრობ ეს გასაგებია. აი მადლი არ მოდის. მაგრამ ეს ერთია, მაგრამ მეორე მხრივ აი ჩვენი რაღაცა უძლურებაც რომ გქონდეს, იმიტომ რომ აი საქართველოს ისტორიას რო გადახედავს ადამიანი, უკვე სასოწარკვეთილებაში არ ჩავარდება, იმიტომ რომ როცა საუკუნეებია თბილისს ვერ აკონტროლებდი, როცა თითქმის რაღაცა დაქუცმაცებული ქვეყანა საუკუნეებია იყო და მეორე გაერთიანდა, მეორე იმედი გიჩნდება, რომ აი ხა ესეთ მდგომარეობაში რო ვარ ჩვენ, ღმერთი მაინც გადმოხედავს და გავერთიანდები შეიძლება. ხო, იმიტომ რომ ყოფილი ვართ უარეს გონ. ხო, ღმერთი წალუს გახსოვრო უფლის დახმარები და უფლის შემწეობი და ხო, მაგრამ აი ეხლა, როდესაც აი ეს პატრიოტული სულისკვეთება მოისპო და უკვე აღარცად ფილმებშია და აღარცად არ არის, ადამიანები უფრო სასოწარკვეთილებაში واردდება. აი ადამიანებმა ისტორია არიციან დავით აღმაშენებელი ვინ იყო, ერეკლე მეფე ვინ იყო და აი სპეციალურადაც ხო არ კეთდება ეს დაკვეთა, რომ ადამიანები ჩავარდნენ სასოწარკვეთილებაში, რომ არიცოდნენ ვინ იყვნენ, საიდან მოდიოდნენ. ეხლა ბავშვმა თუ არიცის დედმამა საიდან მოდის ფესვები, ხო ის ბავშვი უკვე ვერაღის
ხდება სრულფასოვან ადამიანად, რა, მე მგონი. რა თქმა უნდა, საქართველოს მიმართ იმიტომ არის ესეთი ბრძოლა. მთავარი მტერი თუ ვიცი, დავასახელოთ კარგით, ვინ ამ მთავარი მტერი ადამიანთა მოდგმის. ადამ და ევადან დაწყებული, ხო? უხილავი ბოროტი, რომლის სახელზე ეცინება ხალხს, რომ ეშმაკი არსებობს თუ არა, აქედან გამომდინარე არც ღმერთის არ წამთ ბოლომდე, ქრისტესი წამთ სადამდე თვითონ უნდათ რომ წამდეთ და აღდგომილის უკვე იმდენად აღარ. აქედან ეს ერთმენ არის ნელთბილი. Და როდესაც ადამიანები მიხვდებიან, რომ მათი მთავარი მტერი არის ბოროტის სული, რომელიც წარმართავს ურწმუნოთა მოქმედებებს ძირითადად, ან რწმენიდან განდგომილთა მოქმედებებს, ან წვალებელთა თუ განხეთქილებაში ჩავარდნილ საზოგადოების მოქმედებებს წარმართავს ბოროტის სული და გარკვეული საიდუმლო ორგანიზაციები არსებობენ, რომლებიც თვით მას თეთრაყანებიან, სატანისტები. აქედან გამომდინარე, ეს ყველა ბოროტის ძალები ხილულის და უხილავის ებრძვის ჩვენ საქართველოს და რატო? იმიტომ რომ ბოროტმა იცის, რომ აქ ვერ გაიმარჯვებს. როგორც გაბრიელი ამბობდა, ანტიქრისტე ტახტს აქ ვერ გაიძგავსო საქართველოში, ვერ დაიძგავსო და ამიტომ ეს ბრძოლა მიდის ჩვენზე. გასაგები. აი ხა ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ პატრიოტულ ფილმებთან დაკავშირებით, აი ჩვენთან ხო ყველაფერი არის პლაგიატიზმი დასავლეთის რაღაცას ბოდიში და ცუდის რო იყოს, იმ ცუდს კოპირებით გადმოიტანენ აქედან დასავლეთიდან, ამერიკიდან, მაგრამ ერთი გვაუჭდება, რომ აი პატრიოტულ ფილმებზე როდესაც ლაპარაკი, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ჩვენ მხოლოდ ცუდი გადმოვაგ და კარგი არ გადმოგვა, არის ნამდვილად არის ფილმები და ბუმი ფილმები, სადაც პატრიოტული სულისკვეთება სწორედ რომ გაჯირებულია ამ ფილმებში. Роль кино в деле создания патриотических или антипатриотических настроений людей достаточно велика. Начнем с американских фильмов. Прежде всего, в них почти всегда присутствует идея полного единства всей американской нации. Простых фермеров, рабочих, элиты, государства, а также черных, белых, латиноамериканцев, индейцев. То есть те, что некогда были врагами, осознают свою общность именно как граждане США. И это преподносится в качестве высшей ценности. Таких фильмов миллион, но первое место мы отдаем картине «День независимости». Еще одна особенность американских патриотических фильмов – герои всегда находят награды за подвиги. Тем самым в сознании зрителя внедряются еще две идеи. Патриотизм выгоден, так как за него щедро платят, и все американские патриоты получают награду всегда. Поэтому второе место в нашем списке патриотических лент Запада принадлежит фильму «Морской бой». В этих фильмах важен вопрос, зачем вообще быть патриотом и сражаться за свою родину. В американских фильмах на этот вопрос дан вполне очевидный ответ. Потому что США по сравнению с иными странами – самая богатая и красивая страна, быть гражданином которой и сражаться за которую выгодно и прекрасно. В фильмах эта идея сказана панорамами красивейших видов Америки. Пример тому – фильм «Перл-Харбор». ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ჩვენს აი ამ კინოინდუსტრიაში დასაქმებულ ხალხს მინდა უთხრო, აი თუ ამერიკელები იღებენ და იქმნიან ისტორიას, ეხლა ამერიკა რო შეიქმნა, ჩვენ მაშინ ბრავალს უამრავი ქარბორბალა გადატრიალდა საქართველოს ისტორიაში და რა ვიცი, ეხლა ახლოსაც ვერ მოვა, ამერიკა ხო ერი არ არის, ჩვენ დიდი წარსული გვაქვს და ისინი ქმნიან რაღაცებს და ამის შემდგომ ეთაყვანებიან აი ამ შექმნილ რაღაცებს და ჩვენ შექმნა უჭირდება, ყავს ისტორიული გმირები და თუ ამერიკელებში არის აი ეს პატრიოტული სულისკვეთება, მაგრამ ეს ცუდში რატო ბაძავთ იმ ნარკოტიკებში და რაღაცებში, რა ცუდია, ისინიც ებძვიან ამ ყველაფერს. მოდი კარგი ავიღოთ იმ ამერიკიდან და დასავლეთთან. მე მგონი დამეთანხმებით ბატონო დავით, იმიტომ რომ დასაბუნებელია. ეხლა ამერიკელებს მიუხედავად იმისა, რომ 200 წლიანი ქვეყანა აქვთ, მათ ძალიან ეამაყება თავიანთი ქვეყანა, ხო? და ამიტომაც იღებენ აი სპეციალურად ფილმებს, რომ კიდე მეტ ხასს უსვამენ, კიდე მეტად აძლიერებენ ადამიანებში იმის განცდას, რომ ისინი არიან განუმეორებელნი, ერთადერთნი რაღაც განსაკუთრებული ამერიკელი კაცი არის, ვთქვათ, მსოფლიოს ესე ვთქვათ, თვალი და მარგალიტი. თუმცა ჩვენ შეიძლება სხვანაირადაც ფიქრობდეთ, მაგრამ ისინი თავის აღმის ამხრივ აკეთებდნენ ყოველ შემთხვევაში, ხო? არ ვიცი, ხოლმე ბოლო პერიოდში შეიძლება ესეც შესუსტდა შედარებით ამერიკაში და იქაც მოიდგა ფეხი გარყვნილებამ, თუმცა პატრიოტული ფილმების გადაღება მაინც ხდება. მაინც ხდება. ეხლა რო ვანახეთ, ეს ბოლოს გადაღებული ფილმები არის მაგალითად. კი, გასაგებია, ხო? და ჩვენთან რატო არ ხდება ეხლას, ხო? ჩვენთან რატო არ ხდება? ჩვენ იქ არ არის ჩვენთან ესეთი კეთილინება. თუ კი სტალინს ჰქონდა ამისი სურვილი, რომ გაეძლიერებინა ერში იმის განცდა, რომ ომში ძლიერია
ქართველი იქნება თუ რუსი, მაშინ როდესაც მას უყვარს თავისი სამშობლო, როდესაც ის თავს დადებს მისთვის და არა რაღაც ესე ვთქვათ დაიმალება, როგორც დღეს ჯარიდან იმალებიან ქართველები ვთქვათ არა. Amitom, მისი ეს სურვილი რომ გადაღებულიყო გიორგი სააკაძე, ამან ძალიან კეთილად იმოქმედა ომის მსვლელობაზე. Იმიტომ რომ ძალიან იო ჯარისკაცის ბამა ავიღო. Იმპულსი გადაეცათ ხო ჯარისკაცებსაც, გენერლებსაც რომ აი როგორ შეიძლება თავი გაწირო, შენი შვილიც კი გაწირო, როგორც თვითონაც კი გაწირა მერე საკუთარი შვილი, როცა უცვლიდნენ გენერალში. Ფაქტიურად მისი ცხოვრებაც კი იმის დამადასტურებელი იყო, რასაც დღეს ვერ ხედავთ ვერავისი ჩვენს გარშემო. ბატონო და მე რამდენად ვიცი აი სტალინ ლაივში შესაძაც ღებულობდით მონაწილეობას, ეს პატრიარქი იმა დაგლოცად კუთხევა იყო, თქვენ მიიღოთ მონაწილეობა. რა თქმა უნდა, აი მოგიყევით, იქნება, ბევრმა არც ისის, ეს არის მე იმიტომ ვთქვი, რომ ძალიან დიდი ფილმია და ფაქტობრივად მთელი ცხოვრება სტალინის და აი საიდან წამოვიდა ეს ამ ფილმის შექმნიში და აი თქვენ რა გძნობა ქონათ, როდესაც აი მაგალითად დადიოდით იქ მის მაგალითად აგარაკზე უამრავ ადგილებში სადაც რეზიდენციაში და აი რა გამოხმა აი გადაღების ნელობაზე და თვითონ აი პროცესზე და თვითონ გამოხმაურობაზე ამ ფილმის იქნება ვიტყვი. თავიდან ახლა როცა დამიკავშირდნენ მე უარი უთხარი სხვათა შორის. მერე რამოდენიმე ნუ მიზეზი იყო ალბათ ის რომ უფრო ღრმად არ ვიცნობდი ამ პიროვნების საქმეებს რა ასე რომ ვთქვა. Და თან მე ხო მანამდეც ვარ შემოვდი ყველანაირ როლებზე არა და გასაკვირი არ იყო რომ თქვა ამ როლზე ვარი მე თქვა, იმიტომ რომ საერთოდ ვარ შემოვდი როლების თამაშზე კინოში და ეს მიზეზი არის ეკლესიური ვიწმინდების მიზეზი ეს იგი იყო რომ საერთოდ ვარ შემოვდი და თან კიდე ნუ ახლა ვარი თქვი მაშინ. მაგრამ როდესაც სამღვდელობა შევეკითხე კურთხევა მეგონა რომ არ მაკურცხებდნენ და არ მომცემდნენ უფლებას ფაქტიურად. მაგრამ ერთმა მგდელმა მაკურცხა, მეორე მგდელმა მაკურცხა. მე ჩავედი მოსკოვში კინოსინჯებში მივიღე მონაწილეობა და იმ დროისთვის პატრიარქი ჩამოგზავნდა მოსკოვში ქართულ ეკლესიაში წმინდა გიორგის სახელობის და მეუფე გერასიმემ წარმოადგინა მასთან საკურთხეველში. მე ცოტა იუმორში ვუთხარი პატრიარქს რომ უწმიდესო მეთქი სანამ ამ ჰიტლერს დავამარცხებ თქო, ერთი ხუთი სტალინი ყავს დასამარცხებელი თქო რა ამ კინოსინჯების დროს ეს ვიგულისხმე. ხო და როგორ მომიქცევთ კი არ ვიცი თქო და დაფიქრდა და მითხრა რომ ითამაშე შვილო გაძლევ კურთხევასო, მან მოინანიაო. ანუ სტალინზე მითხრა რომ მან მოინანიაო. ხო პატრიარქმა უკეთესად არის ის სტალინმა თუ რამე ქონდა მოსანანიებელი მოინანია თუ არა და მთელი სარწმუნოებრივი სწავლება ქრისტეს იმაზე დევს რომ არ არს ცოდვა რომ უფროს არ გარდაემატოს მას მადლი. ანუ არ არის ცოდვა რომელსაც მადლი ვერ გადაფარავს, ხო? თუ კი სინამული ახლავს ამას. აი იუდას რომ მოენანიებინა და თავი არ ჩამოეღჩო სასოწარკვეთაში ფყობს, ისიც იმასაც გადაარჩენდა უფალი. და აქედან გამომდინარე, რასაკვირველად დავთანხმდი მეორე დღესვე ამერიკას და დამტკიცებული ხარ რომ პატრიარქის კურთხევას როგორ ძალა, ხო? მეორე დღეს უკვე დამტკიცებული ვიყავი და წავიდა მე უკვე სამუშაობის პროცესი. კი ხვდებოდი რომ კარგი უნდათ ამ გადამღები ჯგუფის წევრებს სტალინზე, მაგრამ ბოლომდე ყველაფერს ვერ ბედავდნენ. და მე ვიფიქრე რომ ხან თლიანად ვერაფერს შევცვლიდი როგორც ერთი ადამიანი, ხო, მაგრამ შევეცადე აუცილებელი შესწორებები შემეტანა სცენარისში, სინარსებში, იმაში ამ. აი ცუდი რაღაცები უნდათ, რაღაცები. იყო რაღაცები, რაც ჩემთვის არ იქნებოდა, თქვა, მისაღები რა, ჩემი თვალთახედვით. მე რამას ბევრი რამე დაუმატე, რაღაც გავაღრმავე იქ, მისი ის რომ ის მორწმუნე იყო. ესეც შევეცადე დაენახა. ის ფაქტი რომ ომის დროს თელ ესე იგი მოსკოვს შემოვატარა ფტიშობლის ხატი, ეს ხო ყველამ კარგად თვითონ ჩვენ. ეგ ის ძალიან საინტერესო ამბავია. დიახ. მაგ ბიურმა არ იცის, იყო ესეთი მიტროპოლიტი ილია კარამა ანტიოქიის ეკლესიის, საიდან საქართველოს ეკლესია მივიღეთ ავტოკეფალია და იქიდან დედა ეკლესია იყო ეგ ჩვენი. და ალექსანდრე იყო მაშინ პატრიარქი, გასაკურთხევა თელს ანტიოქიაში, სირიაში ესე რომ ვთქვა, რომ ილოცეთ რუსეთისთვის, რადგან თუ რუსეთი დაეცა ამ ომში და წააგო, მთელი მსოფლიო დაღუპული იქნებაო და ამ მიტროპოლიტმა, იქაურმა მიტროპოლიტმა ილიამ ეს გულთან მიიტანა, ჩავიდა ხაროში, იქ ჩასული ვარ, ნაყოფი ვარ, გადამიღია კიდეც. ილოცა სამი დღე და ღამე ისე რომ არც წყალი დალია, არც საჭმელი შეჭამა და საღამოობით ერთხელ სარკმელს გააღებდა და მორჩილ შეეკითხებოდა ფრონტზე რა მდგომარეობაა. სამი დღის ვერ ეცხადება ღვთისმშობელი მარიამი და ეუბნება
Раунда гаакетос Русетис Псавробам да Русетис Екклесиям, რომ ეს ომი იქნეს მოგებული. Აი შედიოდა სწორედ თვითმფრინავით ყაზანის ხატის შემოტარება, ჯვარცვლა, რო ქვია, კიროსნი ხოდის რო ეძახიან რუსები. Არ უნდა დაეცესო არც სტალინგრადი, არც ლენინგრადი, არც მოსკოვი. Არ უნდა დაიკარგოს ეს სამი ქალაქი ღვთისმშობელმა. Და ომის შემდგომ, როცა მოიგებსო საბჭოთა კავშირი, შენ თვითონ ჩაყვალო, ილიას უთხრა, და შენ თვითონ მოუყვები ყველაფერსო რუსეთსო. Ja, Martlas, Bere Stalin, Zaneba Gatsa, Rosses, Gaets, Manquella Pers, Gaets, Havis, Flebina, Taka, Dabatem Rebulim, Sam de Lupiri, der Samkhedro Nazi Lepschimat, Paragli Sebuna Gade Hadat, Haris Specialuri, Seti Ambebi, Kenigsberg, Tanturogor, Ai Paragli Sismere, Churebit, Helship, Gutlevitz, Auidren, Im Sashin, Dartmissina, Sheho, Berigeben, Kenigsbergs. Der Turbe, Ramuchta, Mere, Agmoibaro, Germanelebis ist ღვთისმშობელი Madonna, das Saze Dainachis, Madonna, der Gauschisch, das Helebi, der Janaki Verichmare, Sertot. Telma Germanulma Armee, Königsberg, der Darskes, Russebada, Schewiden, der Angriff, Sikaurubada. Tauida, das sind nur der Ruhe, der Levi, in Arien, oder Jaris Katze, Bechlanageni, Bolen, oder Hit, den Magati Paraklisi, das Kleshureba Bischöliche, oder? Es ist Metaurabi Akmendinet, Masimitor, Stalin, Zanebayo. Das Sabolot mochte ist Akademie Darsda, Tischobris Kurtrevasch, Schedioda, Seminarie Bigayus. Sakartolus ist, wenn wir Ziro ist, Mankana, Romelit, Stadio, der Patriarch, Stalima Pirat, Gambo, Zaunadak, Seminarie Gayus. Wamra, wie geht hier, hat Semiga Sagebia. Hoda Sabolot, ich hohe, dass Omis Mere, Gatsab Zanevaro, Sabto Takar, Chiri, Titeuli, Republik, Idan, Sadaziko, Zwirfasi, Tulebis, Mopo, Margalite, Brillante, Pelaperi. Ert Anagiaši, Anagiari, Sitwa Polatsmida, Berzulat, Tisim Šoblis, Aim, Masagnišnaus, Hatitrum, Episkoposevski, Diat, Sin, Sitzminde. Da Anagiaši, Juna Česvat, es Margalite Vida, Ajamit Kamuechatat, Madlireba, Sesere Kaušir, Twitter, Republikas, Romamomši, Gaimarges, Amadamianis, Bier, Mutanili, Kurtchevit, Razmas Gamuechat, Samit, Šimši, Lobis, Mere, Tisim Šoblis. Jetzt bitte, Boris, Ibat. Patron David, ich habe keinen Akzent, ich habe einen Zalian, ich habe einen Film, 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 ich habe einen და აი ეს გადაწყვეტილება, როდესაც თქვენ მიიღეთ, აი რით იყო განპირობებული, იმიტომ რომ ადამიანი ხო აი უცფად ხო არ ხდება, რომ აი რაღაც სახეს იცვლის და რაღაც სხვანაირი ხდება, აქამდე იყავით სხვაცხოვრებით დაკავებული და უცფად რადიკალურად შეიცვალეთ. აი რასთან იყო ეს დაკავშირებული, მაინც აი. იცი და შეიძლება ამ გადაწყვეტილების შეცდომა თუ რამე ვინმე მითulis და მეც შავჭალო რა. არა, შეცდომათ კი არ გიცი. არა, გარკვეულად. შეცდომათ უბრალოდ წუხილია, რომ უფრო მეტ ფილმში რო ყოფილიყავით, უფრო კარგი იქნებოდა. შეიძლება რა იყო, იცით რომ მე უფრო Wie pikre sakutar tavze? Egoisturat. Widre halze da. Widre quellaze. Imitoro. Wie pikre ra? Chuen monani eba kada vivet. Uchuenet. Da mohmet halk sinanunze. Ho? Israz gaaket es arsul shiro. Is agar game urebuliko. Da titones gamos urebulikmen. Zneobrivat, moralurat, sarsneobrivat, quellanairat. Schön, Titon, mit dem Sachio, wie kann er warten? Ist er, wie rum lebst du als Gox, ist er die Uplebaro, Sinamuse Mouzodot, Tel Sakartulus, Tel Sazogadu, was ist er? Schön, Titon war, so du lebitko. Der Mutitz Aval, mit Titon, Dam Sinanuliksa, Monani, bis Gzit, mit Swachwene, I am Magalitz, Tisinache, Adamieta Zinache, der Ikneb. Ich habe ja mit Meti Upleba, mehr Rodesme, Movipo, mit Hirato, ich sehe, Italien, Zuchdi, Ro, Kartveli, Eri, სულესე დაჩაგრული და დამარცხებული იყო. Და არანაირი საშველი არ ჩანდა, მიუხედავად იმისა, რომ თქვა, მაინც გარკვეული სარწმუნოება უკვე წამოსული იყო, ნელ-ნელა იკრებდა ფეხს, რწმენა, მაგრამ მაინც არ იყო, ხო, იმ დონეზე დღეს რო არის და დღესაც კიდე საკითხავია, როგორი სახის რწმენა გვაქვს ჩვენ. თუ კი ზოგიერთს ქრისტე წამს და აღდგომა მისი არა. Რანაირი რწმენა, ხო ესა? Თუ კი ზოგს წამს, რომ აღდგა და ისიც არ აწამს, რომ თქვა, Dit Shabbat, Cetzchli Gadmodis, das ist ein Pokusebad Miachnia. Ich habe es nicht gesagt. Ich habe es nicht gesagt. Ich habe es nicht gesagt. Ich habe es nicht
Да, рого визент тамдаблобас. Тамдаблоба ра ари, ро шен схвазе магалли, ар уна гегонос, шени тави да схвазе укатес. А эс фильмеби гакут меури гадагебули, тквен магалитат мам ბევრ წმინდანზე გაქვთ, აი რუსული ფილმებიც არის, ქართული ფილმებიც არის. ციკლი მქონდა. ციკლი ჰქონდათ ოსტან კინოზე. ბევრ მარციცის მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ბატონი დავითი რუსეთის ცენტრალურ ბაზარზე ოსტან კინოზე მიყავდა გადაცემა. და აი როგორ მოხდა ის, რომ ეს გადაცემა გაჩერდა? ხა სანამ გადაცემა დაიწყებოდა, ძალიან საინტერესო ფაქტია და მაყურებელსაც მინდა უთხრათ, აი შეწყვეტის მიზეზი ამ გადაცემის და მე მართლა აი ძალიან ესეთი გაოგნებული დავრჩი და აი მოგვიყევით აი ამ შეყოლაფრის შესახებ. მაშინდელი პატრიარქის ალექსი მეორის კურთხევა მქონდა აი ამ რუბრიკაზე. სამი ძალიან მოქადაგე ძლიერი მღვდელი იყო ამ რუბრიკაში. 26 წუთიანი გადაცემა იყო, ყოველ კვირას გადიოდა ეთერში. Да, მთელი რუსეთი აი ამ თეფში საშუალებით იღებდა უბრალო ქალაქებიც, ესე თუ არა მარტო მოსკოვი, პეტერბურგი, მთელი ციმბირი და ასე შემდეგ, ხო და. ერთ ჩვენიერ დღეს, ერთი წლის მუშაობის შემდგომ, დავინახე რომ გამოვიდა მუфти ოთახიდან, სადაც ჩვენ გადაცემებს, ასე ვთქვათ, რედაქტირებას უკეთებდით. Და ვიკითხე, ვინ არის მეთქი და რა მიზნით იყო მოსული, თქო და. ესაო, ჩვენო ვაპირებთო, რომ ეხლა მუსულმანურ სარწმუნოებაზე ვაკეთოთ გადაცემებიო. როგორ მეთქი, ჩვენ ვინც მართლმადიდებლურ სარწმუნოებაზე ვაკეთებთ გადაცემებს, იმათმა, იმავე კოლექტივმა, იმავე რედაქტორებმა უნდა ვაკეთოთ ეხლა რაღაც სხვა სარწმუნოებაზე გადაცემები ამავე რედაქციაში, თქო? კიო. მე უთხარი, მე მაშინ მივდივარ მეთქი. უფამა ბძანა, რომ ერთი სათავიდან არ შეიძლება მოედინებოდეს ორი წყარო, ტკბილიც და მწარეც. და აქედან გამომდინარე, მე კი მივდივარ, თქო, მაგრამ თქვენც დაგხურავენ ერთ თვეში, თქო. ესე აღმომხდა რა სიტყვა. ხლა მე რა ვიცოდი, ერთ წელში დახურავდნენ თუ ორ წელში, მაგრამ სიტყვის მასალად ესე უთხარი და მართლა ერთ წელში დახურეს, აესტე პრომეთეი. ეს ვიდრე როგორ რაღაც მოხდა. და მე უკეთ მარტო დავრჩი, ესე რომ ვთქვათ, კი შემთავაზე ერთ-ერთმა ტელევიზიამ, ტევეშეს რო ეძახი, ტევექსმა, მართალია მის გენ დირექტორს ვესაუბრე, დამიბარა თვითონ. მაგრამ ესე მითხრა, რომ რადგან მე არ ვიყავი არც მოქალაქე და არც ახლა ვარ მოქალაქე რუსეთის, საქართველოს მოქალაქე ვარ, უფრო მიბრიყვებდნენ ამ გაგებით და თვეში $50 მიხდიდნენ ეს ტელევიზია და ამ TV6-მა კიდე მითხრათ, ვინმე სპონსორს იპოვიო, ეგონა რომ ახლა ქართველი მილიონერებით დამატეხავდნენ თავზე თავის სიმდიდრეს და გამიკეთებდნენ გადაცემას და მაშინო იმპულსო შენს მიიღებო და ჩვენ საერთოდ ჩაგვერიცხებაო და მაყურებლის კი ბატონო, მაყურებლის ზარი არის და გთხოვთ შემოუშვათ ეთერში ზარი, გისმენთ. გისმენთ. გისმენთ, დასვით კითხვა. რაღაც ტექნიკურად შეტყობა. ეს არის, იცით, თქვენ ახლა ბევრი სიწმინდეები გაქვთ მოლოცილი და მე როდესაც ვიყავი დავით გარეთში, მითხეს რომ აი ბატონი დავითიც იყო ჩვენთანო, ხშირად დადიოდაო და აი ხა ჩვენ სიწმინდეებზე რო ლაპარაკობთ, განსაკუთრებული გულის ტკივილი გვაქვს მეორე იერუსალიმს ეძახიან დავით გარეთს რა და ბევრ მარცის ისე ხო და აი ძალიან გული გტკივა რაც ხდება დავით გარეთთან მიმართებაში და იცით რა მიკვირს ბატონო დავით, რომ აი ჩვენ კომუნისტების დროს მივაღწიეთ, მაშინ მართლა იმპერია რო იყო წარმატებას და უკან დავახევინეთ საბჭოთა კავშირის ჯარი იდგა იქა და და დღეს, როდესაც აი ხა აი ესეთ თავისუფალი ქვეყანაო არ და რაღაცა, აი ესეთი მძიმე სიტუაცია შეიქმნა, რომ გვედავებიან იმას, რაც არის ჩვენი და ერთმა ჩვენ მოგცა ეს. აი თქვენ რიცხვით ამ ყველაფერს და თქვენ გაიხსენეთ მინდა თქვენს ბრძოლა იღებდით მონაწილეობას იმ ბრძოლებში მახსოვს მე აი ამ დავით გარეჯის დაცვის ამბებში, დიახ. და ჩვენ ხედავთ, აი ჩვენ ხედავთ ეხლა ბატონო დავით და მაყურებელს მინა უთხრა, ეს არის უდაბნოს კადრე, აი უდაბნოში გადაღებული ეს მოხატულობა და აი ამ სიწმინდეს გვედავება აზერბაიჯანელი, ხა მე არ ვიცი რა თუნდა ამას, რამე კომისია და რა თუნდა რამის შეწავლა, როდესაც ეხლა წარმოვიდგინეთ მეჩეთებზე რომ გამოვთქვა ჩვენ პრეტენზია, რომ აი ჩვენი არ. დიახ, და ეს არის სასწაული, რომ აი ამ მართლაც აი ამ ჩვენთვის ყველით ეს აღუწერელ ამას ამას შეფასება არ აქვს და არ იწონება არავითარი საზომი. ეს პატარა ისტორიაზე გეტყვით, აი სწორედ პატრიარქთანა დაკავშირებული ჩვენ წმინდესთან. სწორედ იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ ვიბრძოდით, რომ რუსებს გაეყვანოთ პოლიგონიდან ეს ჯარები და არ დაنگრეულიყო ეს დიდებული მონასტერი. იმ პერიოდში მოხდა ესეთი რამ, რომ თევდორეს
Туди Тевдоре Тиронис ხსენების დღე იყო დიდმოწამის, აი კორკოდიდანც ანდილის უკეთდება ხოლმე რა და სიონში ვარ, მაშინ საპატრიარქო იქ იყო და საღამოს პატრიარქმა რატომღაც საღამოს ლოცვის მერე მითხრა, შვილო დავით დარჩი შეთანხმდა. საქმე მაქვს. ილია მეორე. თუ ეხლა რომ არის სხვა სიტუაცია და მაშინ უფრო სითბო იყო რაღაც ყველა შეელო ახლო პატრიარქთან ყოფნა, რაღაც უფრო მეტი საშუალება იყო ხოლმე მაშინ და გამიკვირდა, მაგრამ აი ეს დავრჩი თავის თავს ხადია დიდი სიხარულით, მივედი მონაზვნება შემიყვანეს იმ ძველ რეზიდენციაში პატრიარქის. ეს სიონთანოა. სიონთან და აი ესეთი დიდი თეფშით იყო ესეთი მრგვალად ლამაზად გაკეთებული ქიშმიშებით და შაქრის პუდრით იციან ბერძნება რა იმდაბარად გაკეთებული ეს კორკოტი თუ წანდილი. ხო. და ეს ფართე კოზი იყო ჩაჩურთული შიგნით შუაში და შემოვიდა უწმიდეს. ახლა ველოდები რომ კიდე 1000 ხალხი შემოვიდა რაღაცა და არავის სხვა. ეს მონაზვნების გავიდნენ დაჯდა უწმიდესი, მეც დავჯექი და მეუბნება. ნახე, აი მიხვდებით რატო ყვები ამ ამბავს. თან მაშინ ახალგაზრდა ვიყავი, ხო? დაჭკუა მე მომეკითხებოდა განსაკუთრებული შედარებით, ხო? მეკითხება რომ შვილო დავითო, შენ როგორ გონიაო? დღესო ყველაზე მთავარი გასაკეთებელი საქართველოსთვის რა არისო, რომ უფრო მეტად ეშველოს ჩვენს ქვეყანას. ისე გამიკვირდა და თან გამეხარდა, იმიტომ რომ იმ პერიოდისთვის მომზადებული ვიყავი თითქოს ამ კითხვის საპასუხოდ რა. და რატო? გარეთში ჩასული ვიყავი რამდენჯერ იმ პერიოდში, მაგრამ იმ პერიოდში შიომღვიმის მონასტერშიც ვიყავი ასული. და ვუთხარი პატრიარქს, უწმიდესო თქო, რადგან მეკითხებით, უნდა გიპასუხოთ სრულად თქო. მიუხედავად იმისა, რომ დღეს გარეჯის თემარი ყველაზე მტკივნეული და მთელი ერის წინაშე დგას და განმდგარებს და გადაწყვეტას ითხოვს, ამაზე უფრო მთავარი რამ აქვს გასაკეთებელი ქართველებს და ეკლესიას თქო და თუ იმას გააკეთებს, ეს საკითხის მერე მოწესრიგდება მეთქი. და რა არის ესეთიო? და მეუბნები, იმ დღეს ვიყავი შიომღვიმის მონასტერში თქო და პირველად თან რო უნდა შევიდე, ქალი დგას და ბილეთი მომთხოვა. განცვიფდი ბილეთი. ბილეთი შესასვლელი. ეგეთი რამე იყო ადრე კომუნისტებმა. აი მოისმინე ამას, ბერმა არ იცის, არც დღეს არც მაშინ იცოდა და. მეუთხარი უწმიდესო მეთქე ამ ქალ ბატონს, რომ გენეცვალე ამ ფულით განაშენ შვილებს ამესიკეთეს მოუტან მეთქი? და მერე მოუყევი ახლა ცალკე იმ ქარს რა ველაპარაკეთ, ცალკე უწმიდეს რომ არ გამომივიდეს ორი საუბარი, პირდაპირ მოგიყვებით. ამ დღეებში წაკითხული წავიკითხე მეთქი წმინდა კეთილმსახური დიდი მეფის დავით აღმაშენებელის ანდერძი თქო. და ამ ანდერძში გარკვევი წერია, რომ ისე უყვარდა ეს მონასტერი შიომღვიმის მეფე დავის, რომ ეს იქ ნათქვამი რა იმ სხვადასხვა თემებთან ერთად უფალს შეღაღადებს. დავით ისაგებულია. ხო, უფალს შეღაღადებს, რომ თუ კი ვინმეო საუკუნების მიღმა, ანუ მომავალში, ხო? დიახ, დიახ. აი ამ მონასტერს, სახელმწიფო აი ამ მონასტერს შიომღვიმის გადააქცევს რაიმე შემოსავლის წყაროდო. იქნება ეს ეკლესიის ხელისუფალნი, თუ საერო ხელისუფალნი და ევედრება ყოვლადწმინდა სამებას, რომ ჩამოყვება მერე ქრისტე ღმერთს, ესე ღვთისმშობელს, ნათლისმცემელს, წმინდა ნიკოლოზს, მთავარანგელოზებს, ანგელოზებს და შეჩვენება და წყევლაკურულას უგზავნის, ვინც ამას გადაცემს მეთქი პატრიარქს უთხარ და უნდა გითხრა და არ დაგიმალოთ, რომ ამ წყევლაკურულის ქვეშ შესულია მთელი ერი საერო ხელისუფალნის, საეკლესიო ხელისუფალნის მეთქი და ჩვენს სათითაოც უყელათ. განაშეიძლება რომ შიომღვიმის მონასტერი იყოს მუზეუმი, კაცო? გასაგებია. გესმით? აი ერთ კვირაში უწმინდეს ის კურთხევით, ერთ კვირაში გაიხსნა მაგ მონასტერი. ეხლა გადავიდეთ იმ კითხვაზე, გარეთ რაც ეხება. ეხლა ჩვენ გვაინტერესებს, ეხლა რომ ისე ვაღიძრა ეს გარეჯის თემა, ძამწვავე და კიდე უფრო მწვავე ვინ ისის? მაშინ როცა ჩვენ საბჭოთა ჯარები გავიყვანეთ ღვთისძალით, მაშინ. ეხლა აზერბაიჯანელების 1-2 კინკილა მესაზღვრე ვერ გაგვიყვანია? ეხლა უნდა ვიფიქროთ რა არის კიდე ისეთი ამაზე მეტი, როგორც მაშინ გადაწყდა შიომღვიმის მონასტრის გახსნა, წყევლა მოეხსნა ქართველებს. ეხლა კიდე რა გვემართება, რატომ ვიზჯებით, ვიაზროვნოთ, ვიფიქროთ?
Da Martha schon gaucht, da war da mit ihr Aktie, Romelis Umrabi Moes. Und da haben Gatschere beschämt, Raga, Keta, Aserbaidschan. Muatko, Exzessi, Kamuchares, schon die Hatebik, Udabonus, Eklesigdan. Da haben sie Achspotta, Ratkmund, schon die Kartwell im Reuli. Da Rodesat, es Hatebik, Kamuchares, aber Aserbaidschan, Messasgrebik, den Kamuchalikina. Da haben wir schämt, Aserbaidschan, Idhos, Rossisli Samartlist, Cessitiknes, Dajilis, Adamene, Vinces, Gaketa, Chaket, Udabno, Dachichituri, Arusheben, Akmomlots, Veleps, da Uko, Memgoni, I mail Pikro from Gacherebis, Roku, Agarab, two Komissias, Velodevit, Komissiam, Kibatono, Imgelus, Magram, Komissia, Azarulebia, Mushovsta, Echenechla, Shade Lebarum, Automatia, Adamene, Bukau, Deschen, Christian Utazrebschi, Mep Iradat. Umbrawi, Aktiamak, Chatarebuli, Aserbaidschani, Sajochostan, Mothoni, Timisarom, Shetskotiliko, IS, Ratsteba, Aserbaidschani, Spridan, Chwens, Ayam, Zilzwe, David Garechtan, Dakau, Shirebita. Amistaubazem, Me, Ilham Aliyev, Sats, Gaugzam, Nets, Erili, Saingilos, Tema, Satseheboda, Es, Garegis, Tema, Satseheboda. Შემდგომში მე როდესაც ეს აქტივობა მქონდა და შეხვედრა მქონდა აზერბაიჯანის საელჩოსთან თქვენ ხედავთ აი თვალყურს ეს არის აზერბაიჯანის საელჩოს ელჩის თანაშემწე შემდგომ მეორე შეხვედრა მქონდა უკვე დამიბარეს საელჩოში გადმომცეს ალიევის გამოგზავნილი წერილი იგივე ამ პიროვნებამ რომელზეც ახლა თქვენ ლაპარაკობთ სადაც ილხამ ალიევი ადასტურებდა გარკვეულ რაღაცა პოზიციას რომ ვითანამშრომლოთ რაღაც პრობლემატურ საკითხებთან დაკავშირებითო მერე მე შევხვდი ხელისუფლების წარმომადგენლებს და უთხარი რომ მოდი დავძრათ ეს საკითხი და ჩვენ დავეხმაროთ იმ მონობაში მყოფ ჩვენ ჰერელებს გარეჯის თემაც რომ არ იყოს პოზიცია ხო უნდა დავაფიქსიროთ საინგილოში ჩვენ ჰერელები ძმების ჩაგრასთან დაკავშირებით და დღეს კიდევ აი გარეჯის თემაც რო წამოიწია ჩვენ გვაქვს უფლება 6000 მოწამის წინაშე 6000 გარეჯელი მოწამის წინაშე რომლებმაც სისხლით მორწყეს იქაურობა და დაიცვეს თავიანთი სისხლით იქაურობა გვაქვს 6000 გარეჯელის წინაშე რომ ჩვენ აი ესე დავთმოთ ეს ყველაფერი ჯერ აი ესე აი სიჩუმეს მოაქვს ყველაფერი უბედურება გავჩუმდით და ფერთუბანი წაიღეს გავჩუმდით წაიღეს ჩიჩხიტური გავჩუმდით წაიღეს უდაბნო გავჩუმდით და ცოტახანში ჩამოვლენ ალბათ კიდევ ლავრასზე და ამ გაჩუმების პროცესში აზერბაიჯანის პარლამენტის წევრმა აბასოვმა თქვა რომ თბილისიც აზერბაიჯანული ქალაქი არისო და ამ ყველაფერს რა უძღვის წინ კიდევ ვიცით ყველაზე საგანგაშო რა არის თაკ აკაურში და მოღალატეებიც უწყობენ ხელს აი ახლა ხანს ერთ-ერთი ვინმე ექსპერტი გიორგი გობრონიძე გიორგი გობრონიძე, რომელიც აი ახლა ხანს კვირის პარიტრაში გამოვიდა და ინტერვიუ მისცა, თქვა რომ უკაცრავად და ორჯონიკიძემ მოუხადა ესაზღვარი ქართველებს და აზერბაიჯანელებს და აზერბაიჯანი რატომ არის ოკუპანტიო და რაღაცა ცირე მონაკვეთია საუბარი ბერთბაზე და ჩიჩხიტურზეო. ამაზე ძალიან ახშფოთა სხვათაშორის და გარეჯის წინამძღვარი ილარიონი და აი ეს როდესაც წაიკითხა ძალიან საშინელი აგრესია ქონდა. აი ეს მერე ქართულმა მედიამ აიტაცა. Მე მინდა მოუწოდო ამ მოღალატე ქართულ მედიას. თქვენ დალოცულებოთ, თქვენ კაი სამშობლო არ გიყვართ, არ გიყვართ, მაგრამ აი ამას ყველაფერს მე აი ვიღაცა მოღალატე გობრონიძე, რომელიც აი ესეთ განცხადებებს აკეთებს, აიტასებს ის კომისია და იტყვის ჩვენთან რა გინდათ ხალხო. აგერ თქვენი ქართველი ექსპერტები ლაპარაკობენ აი ესეთი მოღალატე რენეგატე გობრონიძის სახით, რომ თურმე ეს ორჯონიკიძის მიცემული არის. არავით არის ორჯონიკიძეს. კომუნისტებს ეხა რა ცოდვაც შეიძლება ჰქონდეთ იმას კი ბატონო, მაგრამ რაც არ გაუკეთებიათ, იმას ნუ მოვთხოვ.
ეს იყო დროებით სარგებლობაში გადაცემული რაღაცა ტერიტორია და არავის არ მიუცია ეს მათ აზერბაიჯანისთვის რომ ის იურისდიქციაში შესულიყო რომ გადაცემა მომხდარიყო მაშინ ეს უკვე იქნებოდა მათ იურისდიქციაში და არ იქნებოდა ესე სადავო არც კომუნისტებს არ გადაუციათ სიმართლე რომ გითხრათ და ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენც ნუ შეუწყობთ ხელს ამ ყველაფერს და მე მინდა საპატრიარქოსაც უთხრა რა მე ხშირად გადაცემები ქონია და როდესაც მითქვია რომ აი გარეშთან სიჩუმე უკვე აღარ შეიძლება იმიტომ რომ ეს ავტომატიანი ხალხი შევიდა აი ამ შიწმინდეებში უთხრიათ რომ კაცო პატრიარქზე და საპატრიარქოზე მეტად გიყვარსო შენაო და მაშინ როდესაც გააკეთა პატრიარქმა ეს განცხადება მაშინ არ იყვნენ ავტომატიანები შესულები იქ და არ მომლოცველებს უშვებდნენ და სამღვდელოება შედიოდნენ და დღეს უკვე სხვა სიტუაციაა და ეს არის რელიგიური ეთნიკური შუღლის გაგუება აზერბაიჯანის მხრიდან და ბატონო დავით მე მგონი ამაზე მე მგონი რაღაცა რეაქცია უნდა იყოს უკვე იმიტომ რომ ჩვენ აი ესე ბოდიში და ესეთი სიჩუმით უკვე ძალიან ბევრი რაღაცა დავკარგეთ რა იმიტომ რომ ეხლა ხო არ შეიძლება მართლა ყველაფერს საზღვარი აქვს რა ბერთუბანიდან ციწმინდები წმინდანების ამოიღეს თქვენ იცით თუ არ ვიცი 2007 წელს წმინდანები ამოიღეს და ექსპერტიზაზე გადაიტანეს ეხლა მაინტერესებს ეხლა იმ წმინდანების ექსპერტიზას რო ატარებდნენ რა უნდა აღმოეჩინათ ნავთობი უნდა აღმოეჩინათ იქ თუ ოქრო უნდა აღმოეჩინათ არ ვიცი აი ამ ხელამ ყრეხელობა ჩაიდინეს და ამაზე რეაგირება არ ყოფილა და ესეც გარკვეულ აგულისწრომას იწვევს. მე მგონი რა თქვენ ხო იცით იქ ნამყოფი ხართ ალბათ ხო? აი მას სწორედაც მაგას ვამბობ რომ აი ორ წუთში რომ ვთქვათ აი ჩვენ ესე იგი ურწმუნობა არის ყველაფრის სათავე რა, რაც ჩვენ გაგვაჩნია შეცდომები დღეს. გაბრიელი ამბობდა კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო ყველა თემას ეხება. სანამ საქართველოს მეფე არ ეყოლება, მანამდე არაფერი ეშველება. და ამ არაფერი შველის აი ეს ერთ-ერთი გამოვლინება ეს არის. ვერაფერი დღემდე ჩვენ ვერ გვეშველა, ხო? ანტიდისკრიმინაციული კანონი შექმნეს. დაღუპეს ქართველი ერი მთრო სხვადასხვა რელიგიები გაათანაბრეს ერთადერთ ჭეშმარიტებასთან. ანუ სიცრუე ამოუყენეს მართალ სარწმუნოებას და ერთადერთს. ეს არის უდიდესი დანაშაული ამ საუკუნის. სანამ ეს არ შეიცვლება, მე პირადი ნომრები მოგვაწყებს თავის დროზე ისე გატარდა დღესაც არავინ იცის ეს ამძიმე ცოტა და დაცემა, ხო? სახელი ჩვენ აღარ გვაქვს, გვარი შენ არ გვაქვს, მარტო ნომრები დავრჩით რა ფაქტიურად. რო შედიხარ ბანკში თუ საყაზა, შენი სახელი აი გარეშთან დაკავშირებით, ბატონო დავით, აი როგორ გარეშთან არაფერი არ შეიძლება ამ საკითხს მანამ, სანამ საქართველოს არ გახდის თავს ღირს იმისად, რომ გამოჩნდება როგორც მორწმუნე ერი. ისინი ხედავენ, რომ ჩვენ არა ვართ ისეთი მორწმუნე ერი, რომელსაც შეუძლია დაიცვას თავისი სიწმინდე. რომელიც გეი პარადების გამართვას აპირებს საკუთარ ქვეყანაში ქვეყანა სადაც ხალხი იდგავს წელებზე ფეხს იმის მაგრამ თუ თავრობამ აგრძალოს ეს ყველაფერი ხალხი რა შუაშია ხალხი რა საკვირველია შეაკოდებოდა მაგრამ ბრძენია ქართველიერი ელოდება რომ იქნებ ხელისუფლებამ გაინძრეს და რაღაცა ღონისძიება მიიღოს თორე ეხლა ჩვენ ერთ რამეს ვიტყვი აი მოდის წარე წყალი მოედინება დაუშვა და მერტვა დაიფაროს რაღაცა მყინვარიდან თიდან რა უნდა ვქნათ? გამაჯანსაღებელი და ესე ვთქვათ, სპეციალური ფაბრიკები ამისი წყლის დავდგათ სხვადასხვა მონაკვეთებში და ეს გიშველის? თუ თვითონ მყინვარიდან რომ მოდის, იქ უნდა გადაწყდეს ეს პრობლემა. რა ხდება იმ მყინვარზე? რატოა? რა თვითფრინავიდან ხო არავინ ჩაყარა რამე? დიდი მადლობა ბატონო. სათავეში უნდა ეძებდეთ. დიდი მადლობა სამწუხაროდ რომ ჩვენი დრო ამოიწურა. დიდი მადლობა და მე დღეს იმიტომ ყავდა ბატონი დავით გიორგობიანი, რომ ჩვენ ნამდვილად ასეთი ადამიანები რომლებიც ძალიან დიდი კვალიდატორებს ქართულ კინოში და ასევე ძალიან დიდი კვალიდატორებს ბევრამეში თავის საზოგადოებრივ აქტივობაში უნდა ხშირად გავიხსენოთ თითუმეტეს იუბილე ქონდა ბატონ დავის მე მინდა წარმატებები გისურვოთ და მე აი გარეშთან დაკავშირებით მინდა დავამატო რომ და ერთი კლიპი მაქვს მომზადებული თქვენთვის რომ ქართველი კაცი არაზუსტ არ დათმობს მეორე იერუსალიმს და ეს მინდა ყველამ კარგად იცოდეს რომ ჩვენ შევაკოდებით და ამას არ გავაკეთებთ და ვიღაცას თუ გონია სოკარის ნავთობზე და გაზზე გაიცვლება ჩიჩხიტური ბერთუბანი და უდაბნო ძალიან წდება ჩვენ ისედაც ბევრი წაგვართვა აზერბაიჯანმა ჰერეთი რომელიც არის ქართველი მეფეები როდესაც იწოდებოდნენ მეფე კახთახ რანთა და ჰერეთი იყო ტიტული აგრეთვე ქართველი მეფის და დღეს იქ ნამდვილი აპარტეიდია ქართველებს აი როგორც აი ფაშისტები ექცეოდნენ კონცლაგერში ის ექცევიან აზერბაიჯანელები ქართველებს და უნდა იცოდეს ყველამ რომ ჩვენ ამას არ დავთმობთ და მინდა რომ აი ეს ხედრული სიმღერა რომელიც არის და რომელიც ჩვენ ვამაყობთ აი ამ სიმღერით და აი ამ საბრძოლო ყიჟინით ჩვენ არავის არაფერს არ დავუთმობთ არც გარეჯ და არც სხვა სიწმინდეებს
Tagem მშვიდობები ჩემო მეგობრებო ეთერში გვაცემა სამოქალაქო საზოგადოება რომელსაც უძღვებოდი ნიკოლოზ ჟავანაძე და მინდა გითხრათ ერთი რამ რომ ჩვენ ვართ ერი რომელმაც გაუძლო აღამახმადხანის ჯალალედინის და უამრავი ურდოს შემოსევას და ვიღაც გუშინ შექმნილი რაღაცა წარმონაქმნები ვერაფერს ვერ დააკლებენ ქართულ ხალხს იმიტომ რომ აქ ქრისტეს კვართი არის სვეტი ცხოველში ღვთისმშობლის კვართი არის სამეგრელოში და უამრავი სიწმინდე არის საქართველოში და უამრავი წმინდანია კიდე 6000 გარეჯელი ბერი ნამდვილად არ დაუშვებს იმას რომ ურჯულო დაეპატრონოს დავით გარეჯელს.